Sakė, ძალიან აინტერესებს, ვინ არის იესო. ესე იგი, ცოდვილია. ყველაზე ცოდვილია იმ ქალაქში. მე რა ნახავთ აი შემდეგ საკითხავზე, გახსოვთ ისიც, რომ მეზვერი და ფარისეველი, ხო? სამრევლოში ყველაზე ცუდი ადამიანი, იქაც მეზვერე. შემდეგ საკითხავში უძღებიშვილი, ოჯახში ყველაზე ცუდი ადამიანი. Da khedav damokidebulebas uflisa am tsodvili qualaze tsudi adamianebisadmi khalakshi samrevloshi ojakhshi da am adamianebis gamartlebas khedavt chven uflis tsinash kidev es da am es qualaferi chagvafikrebs da sva ganqobit mivdivar didmarkhvastan didmarkhvashi shevdivat ara svebis gankitkvit rat tsudebi arian imtoro tsudebi qualaze tsudebi ufalma amoiqvana am dgomareobidan aramet sakutar tavs mivapqrobt გონების მზერას, საკუთარ გულს გონების მზერას. და მინიმუმ იმ კითხვას მაინც დავსვა, მე როგორი ვარ. და აი ეს კითხვა, ვინ არის იესო, არის მისი უცნაურია, მაგრამ მისი რელიგიურობის მაჩვენებელი. სხვათაშორის ის, რომ რელიგიური ადამიანია, და რელიგიით დაინტერესებული, მერე კიდე გამოჩნდება ამას დავინახავ, საოცრება, ანუ წესით ეს კაცი არის მონსტრი უბრალოდ რა. და ამ დროს მას რელიგიური ინტერესები აქვს. და განსაცვიფრებელი ცით რა არის, რომ ქრისტე ხო ყველას აინტერესებდა. აი იქ ვინც იყო, იქ უამრავი ხალხი ეხვია, ხო? უამრავი ხალხი ეხვია და იმდენი ხალხია შემოხვეული, მარტო მოწაფეები კი არა. იქ მოსახლეობა რომ ვერ ხედავს და ხეზე ემიტო აზრება, რომ ეგება დაინახოს. ვინ არის? აინტერესებს ვინ არის? ყველას აინტერესებს ვინ არის? მაგრამ ერთადერთი ზაქი აღმოჩნდა, რომელსაც სწორად დაინტერესებს თუ ვინ არის. ქრისტე ყველას აინტერესებდა. გახსოვთ ძირითადი ინტერესი რა იყო ქრისტესადმი? ფარისევლების. რას აკეთებდნენ? განათლებული მწიგნობრების, მღვდელმთავრების, მღვდლების რა ინტერესი იყო? ინტერესი იყო ეს, რომ აბა გვიპასუხე ერთი ეს, ა კითხვას დაგისვავთ, ან გამოჭერა უნდათ, ან რა კითხვა, ან სასწაულის მოხდენა, აი რაღაცა უნდათ ქრისტესაგან ისეთი, რომელიც თავისთავად არა ჯანსაღია, ან განკურნება უნდათ, ფიზიკურად ვიღაცა ავათარი, ან თვითონ ავათარი. სასწაულის მოხდენა, კითხვაზე პასუხის გაცემა, თეოლოგიური თემები, სამართლებრივი თემები, გესმით? არცერთს არ აინტერესებს თვითონ იესო ქრისტე ვინ არის? ვინ არის? ჭეშმარიტი რელიგიური, ჭეშმარიტი სულიერი ინტერესი არცერთს არ აქვს გარდა ზაქესი. და ზაქეს ეს აქვს. რატო არ ვიცი, მაგრამ აქვს. ის მაძიებელი კაცია, მან წმინდა წერილი იცის და მე გამოჩნდება სადეს როგორ იცის და რანერად იცის. და იგი გარბის და ლეღვზე ადის, რომ იქიდან დაინახოს. ხა იქ კი ავიდა, მაგრამ ან დაინახავდა ან არა. ხო სწორია. ესე იგი, რატო? იმიტომ რომ ბევრი ხალხი ახვევია და რამე განსაკუთრებული ტანსაცმელი ყოველას ერთნაირად ეცვა. როგორ უნდა დაენახა მას? მაგრამ აინც ადის. ის ესე იგი, ნახეთ, ხო ცოდვილია, მაგრამ მას აქვს საოცარი ინტერესი. ვინ არის იესო ქრისტე? პიროვნულად აინტერესებს. ვინ არის? პიროვნულად აინტერესებს. და მიუხედავად იმისა, რომ იგი ვერ ხედავს, ესე იგი, თავის პატემოყარებას არათ აგდებს არბის ხეზე, იმიტომ რომ ხალხი დასწინებდა ნახე სადაძრო ჩვენი თანამდებობის პირიო, იქ კი აძვრება, მაგრამ იმის შესაძლებლობა, რომ დაინახოს, მაინც არ აქვს. პრინციპი თუ ყველა ერთნაირია, ყველას ერთნაირად აცვია, რომელია მათ შორის ქრისტე, თან მოძრაობენ, თან ეს ჩაივლის ეს ხალხი და დამთავრდა, მაგრამ იგი ცდას არ აკლებს. ანუ მისი რელიგიურობა ვლინდება აქტიურ ქმედებაში. ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ძვირფასი მაგალითია, იმიტომ რომ თუ ჩვენ მართლა მორწმუნენი ვართ, ჩვენი რწმენა კონცენტრირებული უნდა იყოს იმაზე, თუ ვინ არის იესო ქრისტე. ანუ მის პიროვნებაზე. ხშირად გვითხოვს, რომ ქრისტიანობა ნიშნავს განკაცებულ ღმერთთან, ცოცხალი ღმერთი, რომელიც განკაცდა, მასთან პიროვნულ ურთიერთობას. ცხონების საფუძველთა საფუძველია, გახსოვთ მრავალი მაგალითი, როცა რელიგიურ ადამიანებს, წმინდა ცხოვრებით მაცხოვრებელ ადამიანებს ეუბნება, გამშორდით და ეუბნება რატომ? იქ ხუთი ქალწული გახსოვთ, იქ ადამიანები, რომლებიც მის წინაშე და ცხოვრობდნენ და მისი სახელით სასწაულებსაც ახდენდნენ, ასეუბნება იესო ქრისტე, მე თქვენ არ გიცნობთ. ანუ თავისთავად რელიგიური ზნეობრივი და წმინდა ცხოვრება. თავისთავად ისეთი რელიგიური ცხოვრებაც კი, რომელიც სასწაულებს ახდენს, არაფრის მომცემია, თუ მე ქრისტესთან პიროვნული ურთიერთობა არ მექნა. იმიტომ რომ ღმერთი მოვიდა ადამიანად იმისათვის, რომ მე მასთან პიროვნული ურთიერთობა მქონოდა. ცოცხალ ღმერთს ვესავთ, ცოცხალი ნიშნავს პიროვნებას, რომელთან ურთიერთობაც უნდა მქონდეს. იგი მოვიდა ადამიანად, რომ
ამ პიროვნული ურთიერთობის საშუალება მოეცა. ამიტომ პირველ რიგში ჩემი ინტერესი არის ვინ პიროვნება, ვინ არის ის? ვინ არის ის? და სწორედ ზაქეს აი ამგვარი რელიგიურობა აღმოაჩნდა. ვინ არის ის? მაგრამ ვინ არის ის ამის გაგება ძალიან რთულია, რომც დაენახა მაინც